ما هذا سكروا جرا استواريا ძალიან საინტერესოა საერთოდ განვითარება ბიზნესის და ქვემოქართში და სწორი გათვლა გააკეთა ახლა თეგეტა მოტორსმა, როცა თავისი სერვის ცენტრი გახსნა და ეს მომსახურების ოფისი იქნება ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თვითონ აქტივობა, ბიზნეს აქტივობა ქვემოქართში ძალიან მაღალია, თვითონ მოთხოვნაც არის უკვე და როგორც კი ჩდება მოთხოვნა, ბუნებრივია, რომ უნდა შეიქმნას ის სიტუაცია, რომ ეს მოთხოვნილებები დაკმაყოფილდეს და აი სწორედ დღევანდელ სერვის ცენტრმა რამდენიმე კარგი შედეგი გამოიღო უკვე. ერთი ის არის, რომ დაასახმა ადგილობრივი მოსახლეობა, მეორე ის არის, რომ მოთხოვნები, რომელიც იყო სხვადასხვა სათადარიგო ნაწილებზე, საბურავებზე, ესენი დაკმაყოფილდება და მაღალი ხარისხისას მიიღებენ, ესეთ მომსახურებას მიიღებს ადგილობრივი მოსახლეობა. და მესამე ის არის, რომ ტურიზმის განვითარებით ცოტ მოგესალმებათ, რომ აქ ეს ტრანზიტული ტრასა ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, რომლებიც ასევე მიიღებენ შესაბამისად მაღალი ხარისხის მომსახურებას. ამიტომ აი ესეთი მრავალმხრივი მოსალოცი არის ყველასთვის და წარმატებას უსურვებ თეგეტა მოტორს.